That's a second Lutz with a double toe for good measure. Look at that position and speed. Sportis mraval sahaeobebs shoris figuruli sriali albat ert-erti ulamazesi da urtulesi sahaeoba. Როგორც სპორტული მიმართულება 1860 წელს ჩამოყალიბდა და პირველი შეჯიბრი ფიგურულ სრიალში მამაკაცებს შორის მხოლოდ 22 წლის შემდეგ გამართა ვენაში. ის ხუთი დისციპლინისგან შედგება: ერთეულები, წვილები, სპორტული ცეკვები და ფიგურული სინქრონული ციგურაობა. თითოეული მათგანი განსაკუთრებულ ფიზიკურ მომზადებას საჭიროებს, რომელიც როგორც წესი პატარა ასაკიდან იწყება, თუმცა მისიც და ნებისმიერ ასაკში არის შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ყინულზე სრიალმაც დაიმკვიდრა თავისი ადგილი ქართულ სპორტში და დაიწყო ნიჭიერი და მონდომებული თაობის აღზრდა. მოწვეული მწვრთნელი იყო რუსეთიდან, მისი ხელმძღვანელობით ედუარდ პრინერი. დაიწყო ფიგურული ციგურაობის განვითარება. შეიძლება ცოტათი სასაცილოდ მოგეჩვენოთ, მაგრამ მაშინ ყინული არ იყო საქართველოში ხელოვნური. ამიტომ დავიწყეთ პირველმა პიონერებმა გორგოლაჭების სრიალი. გორგოლაჭებზე და შემდეგ უკვე დეკემბერში პირველად ბაკურიანში გაყინული ტბა მზიური ერქვა ამ ტბას, აი იქ და იქ ავიდგით ფეხი, ეს იყო ჩვენი პირველი ნაბიჯები და 60-იან წლებიდან უკვე დაწყებული საკავშირო ტურნირებზე გამარჯვება, რამოდენიმე მეც გახდით პირველი, ვინც გახდი საკავშირო ჩემპიონი 63-ში და სწორედ აი ამ შედეგებმა ჩემი მეგობრების გუნდურმა წარმატებებმა მოიტანა ვაშენდა ეს საციგურო მოედანი. დღემდე ფუნქციონირებს. დღემდე შევინარჩუნეთ. როგორც მომეხსენებათ, 90-იანი წლები ძალიან რთული წლები იყო. უშუქობა და პოენცით ყინული შენახვა ძნელია თუ ბენი არ არის. საერთოდ ყველაფერი ძალიან გართულდა იმ პერიოდში, მაგრამ აი ამ წვრთნელების, ვინც არიან, ვინც პლიადა და ახალმა თაობამ 90-იანი წლები შეინარჩუნეს ეს საციგურაო მაგალი არ ფუნქციონირებდა, მაგრამ შენარჩუნდა სახეობა. 1962 წლიდან პირველმა წარმატებებმა არ დააყოვნეს და ძალიან მალე ამ მიმართულებითაც სახელი გაითქვეს ჩვენმა მოციგურავეებმა. 60-იან წლებში ჩატარებულმა სპარტაკიადამ განაპირობა ისეთი სპორტის სახეობების განვითარება, როგორიც იყო ჰოკეი, ფიგურული სრიალი, ციგურებზე სირბილი. სწორედ 62 წლიდან დაიწყო საკავშირო არენაზე გასვლა და ახალი მიღწევების ათვლაც. როგორც სპორტის სხვა სახეობებში, ფიგურულ სრიალში უხვად არის ილეთები, რომელთა დახვეწა, გაუმჯობესება და გართულება დროსთან ერთად მოდის და როგორც წესი ეს მიგნებები კონკრეტული შემსრულებლების ნიჭიერებისა და შრომის უნარიანობის შედეგია. ბევრი იწერება, იცით, მთელ მსოფლიოში, რომ აგერ რუსი გოგონა პირველად ახტა ოთხმაგი ბრუნი, აგერ თქვა პირველმა გააკეთა და აი 70 და ის უნდა იცოდეს მაყურებელმა, რომ 1963 წელს პირველი სამაგი ბრუნი საბჭოთა კავშირში შეასრულა აი ამ ცენტრის აღზრდილმა, მისი სახელობის არის მარინა ცერცვაძემ პირველი სამაგი ბრუნი. 45 წლის მერე მოიხსნა ეს რეკორდი. ეს ბევრმა გულშემატკივარმა არის ტრუსოვა ახლა ეყო ოთხმაგი. მარინა თასის მფლობელი გახდა საბჭოთა კავშირის 75-ში, 76-ში. ილია გაბელაია, მიშა სიხარულიძე, ონისე რუხაძე, ბევრი სხვა, ინგა ბუტიკაშვილი, ესე წარმატებები ჰქონდა 70-იან წლებში. 90-იანების ბოლოს უკვე გამოჩნდნენ ვახტანგ მურვანიძე, რომელიც ოლიმპიადაზე იუნიორთა შორის 97-ში გახდა ვერცხლის პრიზიორი. მაგრამ იმ პერიოდშიც უკვე ახან პატარა მოედანი იყო თბილისში. თუ დიდ მოედანზე არ ვარჯიშობდა, ამიტომ უწევდათ რუსეთში მზადება. იმის მიუხედავად, რომ ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი ვაჩვენოთ მსოფლიოს, ხშირად კულისებს მიღმართება ამ შედეგებამდე მისასვლელი გზის სირთულე. არადა თუ დავფიქრდებით, ბუნებრივად ნამდვილად გვაქვს იმისი რესურსი, რომ არსებული გამოვიყენოთ და ხელი შეუწყოთ ჩვენი ქვეყნის სასახელოდ გასულ სპორტსმენებს სამუშაო პირობების უზრუნველყოფით. თუ სპორტსმენს ზრდით საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, წესით სამუშაო პლატფორმაც უნდა იყოს შესაბამისი. არადა საციგურაო მოედანი, რომელიც დღეს აგრძელებს წარმატებული მოციგურავეებისა და ჰოკეისტების აღზრდას, სულ რაღაც 600 კვადრატული მეტრია, მაშინ როცა მისი ფართობი ამ სტანდარტების მიხედვით უნდა იყოს 1800.
ისე გართულდა ფიგურული ციგურაობა, ისე გართულდა, რომ ამ პატარა ყინულზე და აშენდა ბათუმში ეს ელენეს დამსახურება გედევანიშვილის. როგორც ჩვენ თავის დროზე ჩვენ ავაშენეთ პატარა, ჩვენი რაღაც შედეგები რაღაც კი არა, ნუ კარგი. და ესე ელენეს მაგალითად დიდი აჟიოტაჟი იყო, რომ ხდება სპორტში. და ჩვენ ამ შედეგებიდან გამომდინარე სულ ვთვლიდით, რომ აი თბილისში აშენდება სტანდარტული საერთაშორისო სტანდარტების ერთი კარგი მოედანი. იყო ეს პროექტი. ეს არის სავარჯიშო. ეს არის უკვე დიდი დახურული, რა თქმა უნდა. აქ რო შეჯიბრებები, აქ ვარჯიშებია, თქვა და კალათბურთი, აქ ყინულის სუბარის თავის სასტო. ეს იყო უნიკალური კომპლექსი, უნდა აშენებულიყო ელიავას ბაზრობაზე. თუმცა იმის მიუხედავად, რომ გეგმა იდეისა და ნახაზების დონეზე დარჩა, სამუშაო პროცესი აქ კვლავ გრძელდება. როგორც ბატონ ირაკლი აღნიშნავს, ახალი შენობის აგების საკითხი კვლავ განიხილება, მაგრამ ზუსტი ვადები და დეტალები ჯერ კიდევ უცნობია. თან მოდიან ექიმების რეკომენდაციითაც და თავად მშობლების გადაწყვეტილებით. ძირითადად როგორც მიღებული არის 4 წლიდან ვიღებ ჩვენ ბავშვებს საჩქრო მოედანზე. შესაბამისად ექიმების რეკომენდაციას უწევენ, ჯანმრთელობის ცნობა გვჭირდება, რომ დაშვებულები არიან, თქვათ, დანიშნულებისამებრ შესაძლებელი არის მათი ვარჯიში ყინულზე. აქედან გამომდინარე ვიწყებთ 4 წლიდან და შემდგომ უკვე ბავშვია დამოკიდებული. და საკამდეც ისრეალებს 16 წლამდე ჯგუფები ყავს. რომ თქვა რომ ადვილი არის, ნამდვილად არ არის. გაჩნია რა ეტაპამდე ქსურს მისვლა. დამოკიდებულია დიდ ძალად ბავშვეც რა ეტაპამდე მივა. თუმცა როგორც სპორტი, საკმაოდ რთული სპორტი სახეობა არის, ამის თქმა შემიძლია. კარგი იქნება თუ საქართველოს გამარჯვებს ამ კონკურსში, რომ 2025 წელს ჩატარდეს ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები, ეს მისცემს ბიზნესს ახალი ბაზების აშენებას. თუ აშენდა ერთი მოედანი, ნუ ორი თქვათ, ეგ მატრა, ხუთი სახეობის განვითარება შეიძლება ამ ჯანმრთელი სპორტის, როგორც არის ყინულზე სრიალის, ჰოკეი, ფიგურული ციგურაობა, სინქრონული ციგურაობა, შორტრეკი, ციტაო დარბიან და ეჯიბრებიან წრეზე, შორტრეკი და კიორლინგი, რომელსაც აი კიორლინგიც ერთ-ერთი ოლიმპიური სახეობაა. რამდენი ახალგაზრდა დაკავდება ამით? რამდენი ვთქვათ იგივე მომავალი თაობის ეს ჯანმრთელი ცხოვრების წესი და სამოცი პროცენტი ჩვენთან 500 ბავშვი დადის. 60% დადიან ჯანმრთელობის გულისთვის და წამყვანი თერაპევტები ქვეყნის თბილისის ყოველას ურჩევენ, იმიტომ რომ გართულდა ძალიან იმრავლა ბრონქიანული ასტმა, გაციება ვირუსებმა და ყინული რაც თავარია პირველ რიგში ჯანმრთელობა სპორტსმენებისთვის და მე თუ გამოვადგა ნიჭი იმას რა თქმა უნდა უკვე სხვა გზა აქვს და ერთი და ორი არ უნდა იყოს ქალაქში უნდა იყოს 2-3 როა საშუალება კონდეთ თქვა დაგერ იქითკენ მარკეტინგში, გლდანში, რომ რა თქმა უნდა დღეს ბავშვების დარება გართულდა თქვა და იქ კარგი იქნებოდა რომ ჯერ ჯანმრთელობა, მომავალი თაობა, ძლიერი და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა პროფესიონალური სპორტი. 55 წლის განმავლობაში წვრთნელების ხელშეწყობით რამდენიმე თაობაში საუკეთესო წარმომადგენლები ახდენდნენ ფიგურული სრეალის პოპულარიზაციას. ქართული შესაძლებლობებისა და ნიჭიერების გატანას მსოფლიო მასშტაბით იმის მიუხედავად, რომ ყოველთვის არ იყო შესაბამისი ბაზა. რას ვუტოვებთ მომავალ თაობას და რა იმედებს ვამყარებთ მომავალ სპორტსმენებზე? მათი მიღწეული წარმატება ხომ მთელი ქვეყნის სახელია.